რომ შანშენი გასადი და რომ არის შენი თავი. აი ჩემი თავი დამჯიშიდეს. ამღავს ჩვენ გვექნება ეს ჩანჯი და ის და ჩვენ მესისთან ერთად. ვინ ვაიმე ვინ? აი გადა დაჭეჭყლია, აი ახლა ხედავთ, ხედავთ, აი დაკნელი აქვს ხუნო თორა და ზანანო ანუ ხელი ხსებაა.
No. Mega brebam. Eti adu. Ori da waqani. Amo ceqili tawi konda. Tatam. Ai. Ai mi ul. Semozas da waqani. Ai qolas mogiyebo kha. Semozas da me ana binya magram nakhet. Ai mi ulat. Gamojet visi akhi. Chemi akhi da qolya sa. გამოიწეს სახეებს ჩემი დამატო. კაკ. კაკძელა. კაი, შუა ვაგძილებთ. ან ლოგინზე ვერ გავაგრძელებთ, ან საში შემოვიდა. გაიშენია ყველა. საძავდო ახლა არ ვიცი. ესე და მეგობრებო ნახე. კარგათი გოგო გადადილო ან იქით ლოგში შეიძლება სტადიონზე ვიყო ან არ ვიცი შეიძლება ლოგები შეცვალა და სტადიონზე ვიყო და გამეჭერა ჩემი არქი რათა უფასოა და დააჭიდეთ ზარის ღილაკს რათა გამოვიდეს ბევრი ამნაირი ვიდეოები არა ვარდ ოკეი აი ამნაირი ლამაზი ვიდეოები სადგან თან ამნაირ კორპუსთან ამხელა კორპუსი ეძით მეგობრებო ო 22 არა 24 სართულია კარგად ო და თუ ნაფახე ვიჩეთ ფუ მე სულ მე ო